ტრილიონიური ზეწოლის ახალი ტალღა მთავარი არხის გენერალურ დირექტორზე. რა მიზნით და რა უფლებით უთვალთვალებს ხელისუფლება ნიკა გვარამიას ოჯახს. სისხლიანი გარჩევა ცაგერში ცეცხლსასროლი იარაღით მოქმედია 2 მოქმედი პოლიციელი. მოგესალმებით, თქვენ უყურებთ მთავარს 12-ზე, მე მიშა სესიაშვილი ვარ. ხელისუფლება ნიკა გვარამიას ოჯახს და არასრულწლოვან შვილებს უთვალთვალებს. პროკურატურის მიერ წარმოდგენილი საქმის მასალებიდან პირდაპირ მტკიცდება, რომ სამართალდამცავი უწყებები მთავარი არხის დამფუძნებლის ოჯახს დაყვებიან, მათ გადაადგილებებს აკონტროლებენ და ფარულად ვიდეოზე იღებენ. რაში სჭირდება გამოძიებას ბავშვების თვალთვალი და რა უფლებით აკეთებს ამას ხელისუფლება, რამდენიმე წუთში ნათია ტრაპაიძე შემოგვიერთდება თემის დეტალებით მთავარის პირდაპირ ეთერში. მანამდე კი სამოქალაქო პროტესტის ახალი ეტაპი გურამ მაჭარაშვილის პრეს-კონფერენციაზე დღეს მოძრაობა გაბედეს წევრები მივიდნენ და ქართული ოცნების დეპუტატს საპროტესტო შეძახილებით დაუპირისპირდნენ. როგორც ახალგაზრდები ამბობენ, ისინი ყველგან და ყოველთვის ქართული ოცნების დეპუტატებს დისკომფორტს შეუქმნიან და შეახსენებენ იმას, რომ ივანიშვილის გუნდმა ხალხი მოატყუა და ქვეყანას პროპორციული არჩევნები წაართვა. უფრო კონკრეტულად რა მოხდა მაჭარაშვილის პრეს-კონფერენციაზე დღეს დილით, რუსუდან ჯაბანიშვილი შემოგვიერთდება პირდაპირ ეთერში. რუსუდან, რა იყო აქტივისტების მთავარი სათქმელი დღეს? დიახ, მოძრაობა გაბედეს წევრები გურამ მაჭარაშვილს მიუვარდნენ პრესკონფერენციის დაწყებიდან რამდენიმე წუთში ხმაურიანი შეძახილებით და სასტოენებით. ისინი ითხოვდნენ მაჭარაშვილისგან განმარტებას, თუ რატომ ჩააგდო მმართველმა გუნდმა საარჩევნო სისტემის ცვლილებასთან დაკავშირებით კანონპროექტი და პირადად მან რატომ არ დაუჭირა მხარი პროპორციულ საარჩევნო სისტემაზე გადასვლას, ანუ იმ კანონპროექტს, რომლის ინიციატორიც თავის დროზე თავად მაჭარაშვილიც იყო. რამდენიმე წუთში ისე დაიძაბა ვითარება პრესკონფერენციაზე, რომ გურამ მაჭარაშვილი პატრულის თანამშრომლების დახმარებით გაიყვანეს შენობიდან. საინტერესო დეტალია ის, რომ საპატრულო პოლიციის ერთი ეკიპაჟი მობილიზებული იყო მთავართან ამ პრესკონფერენციის დაწყებამდე. არაფერი კრიზისი და არაფერი აპოკალიფსური პროცესები ნამდვილად არ არის საქართველოში, იმიტომ რომ ეს თუ რამდენიმე ასეული გამოვა აი საერთოდ თქვენი სახე? ბატონო დავასრულებ. დავამთავრე. დიდი მადლობა. ბატონო გურამ, თქვენ ხართ ადამიანი, ვის მოგვაწოდებს საზოგადოება? ვის შავს ადამიანი? ეს ადამიანი იყო, რომელიც 20 ივნისის დარბევას აპრავებდა, იყო ასე? პროპორციული ძალა გამოიყენა პოლიციამ. პოლიციამ პროპორციული ძალა. თქვენი გამოიყენა პროპორციული. ამოწმული თვალი პროპორციული. სამართლიანო ამ ადამიანმა ჩააგდო პროპორციული არჩევნები, ინიციატორი იყო ამ ჩაგდების და ეხა დააწინაურეს ეს ადამიანი და გახდა კომიტეტის თავმჯდომარე ღალატისთვის. ივანიშვილს აუჯანყდნენ, არა? რატო დაგაწინაურეს? დაწინაურება არ არის ეს? ეს არის ის ერთ-ერთი დეპუტატი 40-დან, რომელმაც ჩააგდო პროპორციული საარჩევნო სისტემა და მან შეუშალა ხელი ჩვენი ქვეყნის უკეთეს მომავალს და განვითარებას. ჩვენ ვეცდებით, რომ მათი ხმა არ გავაგონოთ ქართულ საზოგადოებას, ზუსტად ისე, როგორც მათ არ ესმის ქართველი საზოგადოების ხმა. გურამ მაჭარაშვილი ერთ-ერთია იმ დეპუტატებიდან, რომლებიც ამ კანონპროექტის ჩაგდების შემდეგ დააწინაურეს. გუშინ პარლამენტმა გურამ მაჭარაშვილი საპროცედურო საკითხთა და წესების კომიტეტის თავმჯდომარის პოსტზე დაამტკიცა. გაბედეს წარმომადგენლები კი ამბობენ, რომ ეს არ იქნება ბოლო საპროტესტო აქცია, რომელსაც მოუწყობენ მმართველი გუნდის წარმომადგენლებს. ისინი აანონსებენ, რომ შეავიწროვებენ ქართული ოცნების ყველა დეპუტატს, რომელმაც მხარი არ დაუჭირა საარჩევნო სისტემის ცვლილებას.
რუსუდან ჯაბანიშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. სისხლიანი გარჩევა პოლიციელებს შორის ცაგერში სამართალდამცველებმა ჩხუბის შემდეგ სავარაუდოდ ერთმანეთს ცეცხლი გაუხსნეს და მოკლულია შედეგად 2 მოქმედი პოლიციელი. დაჭრილია კიდევ ერთი სამოქალაქო პირი. გარდაცვლილებს შორის ერთ-ერთი კარლო კოპალიანის ქართული ოცნების დეპუტატის ოჯახის წევრია. ჩვენი კორესპონდენტი თამთა დოლენჯაშვილი არკვევს მომხდარის დეტალებს და ის ახლა პირდაპირ ეთერში გვერდება. თამთა, კონკრეტულად რა მოხდა ცაგერში? დიახ მიშა, ჩვენ ახლა კავშირზე გამოვდივართ ცაგერის რაიონიდან. ჯერჯერობით უცნობია აბსოლუტურად რა გახდა სწორედ ამ ორმაგი მკვლელობის მთავარი მიზეზი. რამდენიმე წუთის წინ ჩვენ დავბრუნდით სოფელ ლაჯანადან. ეს არის შემთხვევის ადგილი, საზოგადოებრივი ცენტრის მიმდებარე ტერიტორია, სადაც ეს ორმაგი მკვლელობა მოხდა. ფაქტიურად რამდენიმე საათის წინ იქ ადგილობრივები ამბობენ, რომ ეს 2 პოლიციელი, მათ შორის ერთ-ერთი დეპუტატის ახლონათესავი რომეო მანდარია, არის სოფლის ადგილობრივი რწმუნებული და ეს 2 პოლიციელი ერთმანეთთან უკვე ბევრი წლის განმავლობაში მეგობრობდა. შესაბამისად, ადგილობრივებისათვის უცნობია თუ რა გახდა ამ ტრაგიკული შემთხვევის მიზეზი. ასევე ერთ-ერთი ადამიანი ადგილობრივი, რომელიც ფიგურირებს ამ საქმეში, ის ახლა ამ ეტაპზე არის დაჭრილი ბარძაყის არეში, მას აქვს მიყენებული ჭრილობა, ცეცხლსასროლი იარაღი და ის ამ წუთებში მკურნალობას განაგრძობს ქუთაისის საავადმყოფოში. ყველაფერი გაირკვევა გამოდიარეთ. დადგინდება სრულყოფილება. ბატონო? 2 მათგანს ხო კარგად იცნობთ? კი, თანამშრომლები იყო, როგორ არ ვიცი. მეგობრობდნენ თუ რაღაცა პრობლემა იყო მათ შორის? არავითარი პრობლემა არ იყო მათ შორის. არავითარი პრობლემა არ იყო, მეგობრები იყვნენ, ერთად შრომობდნენ. ძალიან მეწოდებიან ორივე შესანიშნავი პიროვნებები იყო. არ ვიცი რა მოხდა მაგეთ რო გიტყვი მათ. ამდილა გავიგე და გაოგნებული ვარ ახლა. მოვდივარ აქ ვიღაცა შემხდეს და ამბავი მისხავს ხომ ჯერ ვერ ვნახე ვინც სინამდვილე იცის. ესენი მეგობრობდნენ ხო? კი, აგერ მუშაობდა ერთი, მორი გაობდნენ და კაი მოწყობილი იყვნენ ერთმანეთთან. რა მოხდა მე არ ვიცი. დარახული ახალსახანის ხშირად ესე ცნობით ასე რომ ახლოს ყოფილი ყავისი არა. მესამე პირი ვინ იყო, ვინც ფიგურირებდა ამ საქმეში დაჭრილი ვინც არის ახლა? მესამე პირი ამას ვიცნობ, აი ხელოსანია და აი კაცი შეშტის ხელოსანი და ყველაფერი და არ ვიცი. მეც გამიკვირდა მურთაზიკია ეგას, კარგი კაცი არის. მეც გამიკვირდა რა მოხდა რა არა, არაფერი არის მიმაგერა. ჩვენ დაავადეთ ნაწილები, ნავახში მიიყო თუ არა ეს მაინც? არა, არაფერი. არა, შიგნი დაკეტილი იყო, შიგნი დავალაგე. გარეთ როგორ ჩანს ეს? არაფერი არ ეს ადამიანები? არა, არ ვიცი. ანუ რა დაგვდა თქვენი ადგილზე? არაფერი, აგერი მიგეს იმაშვებით რა. შიგნი დავალაგე. იცნობთ თქვენ ამ ადამიანს? კი, აქ მუშაობ დამლაგებლად. და ეს ადამიანები პოლიციელებად შეიძლება პატრულირებდნენ აქ ადგილზე? იყვნენ კი და სხვა არაფერი არ არის. ნორმალურად. კი. და ეს მესამე ადამიანი ხელოსანი საიდან მოხდა? ვაიმე, არ ვიცი, არაფერი არ ვიცი. რო ერთმანეთი დახოცეს ასე ვიცი. მეტი არაფერი რა, რაც ტელევიზიამ გადმოგცა ეს, მეტი არაფერი. ისია გახსნა ბაზომავ. აზრი არა, საიდან უნდა ვიცოდეთ. რა ვცელდება, რა ვიცი, ადგილობრივები რაღაც ვიცი. დიახშტობის რა მოხდა რომ თქვათ? გასაგებია რომ შეიძლება, მაგრამ მიმართეთ პრესას რა მოხდა რომ პრესას მიმართეთ ჩვენს. ხო, რა ინფორმაცია რო რა მოხდა? მიმართეთ ჩვენს პრესას. აქ ცხოვრობენ ადგილზე ის პოლიციელი. ხო, სამართალდამცველს მიმართეთ. ჩვენ არა. რა მოხდა, რა ინფორმაცია? არ იყო სამუშაო საათები და არ ვიცით არაფერი. რომელ საათზე მოხდა დაახლოებით? არ ვიცით. ჩვენ აქედან გავედით 6 საათზე. შემდეგ როდის რა მოხდა არ ვიცი. 6 საათი. მე არ ვიყავი და ახლა მოვედი ამ. აი რა გაიგეთ? არ ვიცი, სად მოხდა? არ ვიცი, არაფერი არ ვიცი შვილო. აბსოლუტურად არაფერი არ ვიცი. იცნობდით ამ ადამიანებს? ცნობით როგორ არ ვიცოდი, მაგრამ არაფერი არ ვიცი. და კამერები ამოღებული აქვს თოსათო? მე არ ვიცი, არაფერი არ ვიცი. რა გახდა უშუალოდ პოლიციელების მანდარიასა და ონიანის მკვლელობის მთავარი მიზეზი ეს უცნობია, თუმცა იქ ლაჯანაში ადგილობრივები პირად საუბრებში განმარტავენ, რომ ერთ-ერთი პირი, რომელიც მონაწილეობდა ადგილობრივი პირი ამ კონფლიქტში, თავდაპირველად ვახშმობდნენ ამ ადგილობრივ პირთან, მოგვიანებით კი უკვე კონფლიქტი გადაიზარდა უკვე უშუალოდ ამ საზოგადოებრივი ცენტრის მიმდებარე ტერიტორიაზე. ჩვენ რა თქმა უნდა ვიყავით ასევე ცაგერის საავადმყოფოში. იქ გვითხრეს რომეო მანდარიას შესახებ, რომ ეს პოლიციელი
თავდაპირველად სამედიცინო დაწესებულებაში შესვლისთანავე ექიმებმა აღმოაჩინეს, რომ მას არ ჰქონდა უკვე სიცოცხლისათვის დამახასიათებელი არც ერთი ნიშან-თვისება და ის უკვე იყო გარდაცვლილი. რაც შეეხება მეორე პირს ადგილობრივს მურთა სილაგაძეს, როგორც გითხარით, ის დაჭრილი არის ბარძაყის არეში, ის არ არის მართვით სუნთქვაზე, შესაბამისად არის დამაკმაყოფილებელი მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა და ასევე ჩვენი ინფორმაციით გვიან ღამით ის გადაყვანილი არის ქუთაისის საავადმყოფოში რეანიმობილით, ასევე როგორც მედიკოსები ჩვენთან საუბარში, პირად საუბრებში განმარტავენ, გუშინ მთელი დღის განმავლობაში, მთელი ღამის განმავლობაში უпростоრედ ადგილზე ცაგერში საავადმყოფოში მობილიზებულები იყვნენ პროკურატურის წარმომადგენლები, შესაბამისად არ არის გამორიცხული, რომ ადგილობრივ უკვე გამოკითხული იყო სამართალდამცველების მიერ. სასწრაფო სამედიცინო დახმარების მიერ შემოყვანილი იქნა 20 საათსა და 45 წუთზე გარდაცვლილი მოქალაქე, რომელსაც ჰქონდა რამოდენიმე ცეცხლსასროლი ჭრილობა, რომეო მანდარია, მეორე მოქალაქე 20 საათსა და 20 წუთზე მოვიდა დაჭრილი ცეცხლსასროლი ჭრილობა ბარძაყის არეში, რომელსაც გაეწია გადაუდებელი სამედიცინო დახმარება და გადაყვანილი იქნა ქალაქ ქუთაისში კატასტროფის ბრიგადის მიერ დამაკმაყოფილებელ მდგომარეობაში. ის გამოკითხული ამ დრომდე არ არის, ხო? ვერაფერს დიახი იყვნენ და მე დანარჩენს ვერაფერს ვერ მოგახსენებ. სოფელ ლაჯანაში პოლიციელების მკვლელობის ფაქტს გენ ინსპექცია იწიებს. ეს თამთადოლენჯაშვილი იყო. სახელმწიფო ტერორი ნიკა გვარამიას ოჯახზე საგამოძიებო უწყებები მთავარი არხის დამფუძნებლის შვილებს და მეუღლეს უთვალთვალებენ, მათ ყოველდღიურ გადაადგილებას აკონტროლებენ და ფარულად იღებენ. რატომ და რა უფლებით გადაწყვიტა საგამოძიებო უწყებამ უთვალთვალოს არასრულწლოვან ბავშვებს, გაუგებარია თავად ნიკა გვარამიასთვისაც და მისი ადვოკატებისთვისაც. ფაქტი კი ერთია, რომ ვიდეოზე, რომელიც გვარამიას წინააღმდეგ აღძრულ სისხლის სამართლის საქმეში ერთ-ერთ მტკიცებულებად დევს, ჩანს ავტომობილი, რომლითაც მისი მეუღლე სარგებლობდა და ჩანს მისი არასრულწლოვანი შვილი. ნათია ტრაპაიძე მუშაობს თემაზე, ის პირდაპირ ეთერში გვერდება. ნათია, მაინც რაში დასჭირდა პროკურატურას გვარამიას ოჯახის, მისი შვილების თვალთვალი და რაზე მეტყველებს ზოგადად ეს ფაქტი? ოფიციალურად პროკურატურას ამასთან დაკავშირებით განმარტება არ გაუკეთებია, თუმცა სავარაუდოდ ამ თვალთვალით პროკურატურას სურდა იმის დადასტურება, რომ ნიკა გვარამიას მეუღლე ნამდვილად მოძრაობდა იმ სადაო ავტომობილით, რომელიც ამ დროისთვის უკვე ისევ პროკურატურის მიერ არის დაყადაღებული. ნიკა გვარამიას კი ამ ავტომობილთან დაკავშირებით საჯარიმო თანხის გადახდა უწევს. რაც შეეხება თავად ფაქტს, თქვენს აღნიშნეთ, რომ ეს ვიდეო მასალა დევს ნიკა გვარამიას წინააღმდეგ მიმდინარე სისხლის სამართლის საქმეში ბოლო ბრალის მტკიცებულება, მასალა თარიღდება აგვისტოს თვით, თუმცა როგორც ჩვენ ადვოკატმა გვითხრა, 3 თვის განმავლობაში აქვს პროკურატურას სასამართლო განჩინება აღებული ნიკა გვარამიას ოჯახის წევრების თვალთვალთან დაკავშირებით აგვისტო, სექტემბერი, ოქტომბერი. უნდა ითქვას, რომ ამ პერიოდში ნიკა გვარამია უკვე აღარ იყო რუსთავეორის გენერალური დირექტორი და ასევე აღსანიშნავია ის ფაქტიც, რომ ამ ავტომობილთან დაკავშირებით ნიკა გვარამიასთვის და მისი მეუღლისთვის პროკურატურას არც ერთი კითხვა არ დაუსვავს და გამოკითხვაზე საერთოდ არ დაუბარებია გვარამიას მეუღლე. როგორც ნიკა გვარამიას ადვოკატი ამბობს, ეს არის მხოლოდ იმის მტკიცებულება, რომ ნიკა გვარამიას წინააღმდეგ მიმდინარეობდა თვეების და შეიძლება ითქვას წლების განმავლობაში ფარული თვალთვალი და მიყურადება. მაყურებელს უბრალოდ შევახსენებ, რომ რამდენიმე წლის წინ ნიკა გვარამიას სამუშაო ოთახშიც იქნა აღმოჩენილი სათვალთვალო მოწყობილობა, რომელიც ვიდეო გადაღებასაც ახორციელებდა ასევე. ამ მასალას არავითარი მტკიცებულებითი ძალა არ აქვს და საერთოდ არ იყო საჭირო, რომ ნიკა გვარამიას ოჯახზე განხორციელებულიყო თვალთვალი, ვინაიდან ის საკითხი, რის დადასტურებაც თეორიულად შეიძლება აინტერესებდეს გამოძიებას, არც არის სადაო და იმ შემთხვევაში თუ კი გამოკითხვას მოახდენდნენ ნიკა გვარამიას ან მისი მეუღლის ამ ინფორმაციას მარტივად მიიღებდნენ და პრინციპში ეს ინფორმაცია ისედაც იცოდნენ. შესაბამისად ამას არავითარი მნიშვნელობა, სამართლებრივი მნიშვნელობა ამასალას არ აქვს, მაგრამ ჩვენთვის არის მტკიცებულება იმისი, რასაც ადრე ვამბობდით, ოღონდ მტკიცებულების გარეშე და მხოლოდ მოსაზრებით, რომ ხორციელდებოდა თვალთვალი მათ შორის ოჯახის წევრებს. ნიკა გვარამიას მიერ გასაჯაროებულ ვიდეო მასალასთან დაკავშირებით კომენტარები გააკეთეს როგორც პოლიტიკოსებმა, ასევე არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებმა. პოლიტიკოსებისთვისაც ეს არის დადასტურება იმისა, რომ ხელისუფლების მიერ პოლიტიკურად და არასასურველ ოპონენტებზე მიმდინარეობს თვალთვალი. ისინი არ გამორიცხავენ, რომ ამგვარი კადრები მათ შორის ოჯახის წევრების თვალთვალთან დაკავშირებით არსებობდეს თვითეულ ოპოზიციურ ლიდერზე და ხელისუფლება გამოიყენებს იმ დროს, როდესაც ეს მათთვის იქნება სასურველი. რაც შეეხება არასამთავრობო სექტორს,
არასამთავრობო სექტორს აქვს უფრო სამართლებრივი მიდგომები ამ საკითხებთან, მათთვის მნიშვნელოვანია თუ არის დასაბუთება და სასამართლო განჩინება თვალთვალთან დაკავშირებით, თუმცა მათთვის იურიდიულთან ერთად ასევე არის მორალური მხარე ამ ვიდეო მასალის, რადგან მიაჩნიათ, რომ რაც არ უნდა გამართული იყოს სამართლებრივად, აღნიშნული თვალთვალი ოჯახის წევრების მიყურადება მაინც არ არის სწორი. შესაძლოა უკავშირდებოდეს ოჯახის წევრების დაშინება, შესაძლოა უკავშირდებოდეს გარკვეული რაღაც ზეგავლენის მოხდენას მათ მიმართ, შესაძლოა უკავშირდებოდეს გარკვეული დისკომფორტის შექმნას, მაგრამ ერთია ეს და მეორეა თავისთავად ლეგიტიმური მიზანი და ლეგიტიმური საფუძველი არსებობს თუ არა ამ ტიპის გადაწყვეტილების მიღებისა. როდესაც ადამიანები საუბრობენ, რომ მათი ოჯახის წევრების მიმართ ხორციელდება მსგავს ტიპის მოქმედება, ცხადია იქ გამოძიებამ და ზოგადად პროკურატორამ უნდა უთხრა საზოგადოებას სინამდვილეში რა მოვლენასთან გვაქვს ადგილი და ეს არის პოლიტიკური დევნა და რაც მთავარია მორალური დევნა და ტერორი, იმიტომ რომ ამ ხელისუფლებამ უკვე ყველანაირ წითელ ზღვარს გადააბიჯა, იმიტომ რომ უკვე ოჯახის წევრებზე აქვთ უკვე ზემოქმედება, ზეწოლა, ამიტომ ეს არის სრულიად აღმაშფოთებელი ფაქტი, იმიტომ რომ რა თქმა უნდა დარწმუნებულები ვართ, მარტო ნიკა არ არის ასეთ დღეში, ალბათ ყველანი ასეთ დღეში ვართ, თუმცა უბრალოდ ჯერჯერობით ამის დამადასტურებელი საბუთი არ აქვს. ოჯახის წევრების თვალთვალი სამსახველი ვიდეო კადრები, როგორც უკვე გითხარით, ნიკა გვარამიას ბრალდების საქმეში ერთ-ერთ მტკიცებულებად დევს. გვარამიას პროკურატურამ ბოლო თვეების განმავლობაში სულ 3 ბრალი წარუდგინა, თუმცა ჯერჯერობით არც ერთთან დაკავშირებით სასამართლო განხილვა დაწყებული არ არის. ნათია ტრაპაიძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. თბილისში მიმდინარე საპროტესტო დემონსტრაციებთან დაკავშირებით კი სახელმწიფო დეპარტამენტის წარმომადგენელმა ამერიკის ხმასთან ინტერვიუში ისაუბრა. ჩვენ ყურადღებით ვაკვირდებით თბილისში მიმდინარე საპროტესტო დემონსტრაციებს. ამერიკის შეერთებული შტატები მხარს უჭერს სიტყვის გაერთიანებისა და შეკრების თავისუფლებას. მოუწოდებთ მთავრობის წარმომადგენლებს და დემონსტრანტებს გამოიჩინონ თავშეკავება და თავიდან აიცილონ ნებისმიერი ესკალაცია ან ძალადობრივი მოქმედებები, აღნიშნავს სახელმწიფო დეპარტამენტის წარმომადგენელი ჟურნალისტებთან საუბრისას. ივანიშვილის ხელისუფლებას დღეს წითელ ბარათს ევროპარლამენტი უჩვენებს. თბილისის დროით 6 საათზე სესიაზე სტრასბურგში აღმოსავლეთ პარტნიორობის საკითხის განხილვაა. სწორედ ამ დროს გააკეთებენ ევროდეპუტატები განცხადებებს თბილისში ივანიშვილის რეჟიმის მიერ დარბეულ აქციასთან და საუკუნის პოლიტიკურ გადაგდებასთან დაკავშირებით. ოპოზიციის ლიდერები უკვე ევროპარლამენტში არიან. მათ იმედი აქვთ, რომ ევროკავშირის ქვეყნების პოლიტიკოსების გზავნილები იქნება მკაფიო და ისინი შეძლებენ ბიძინა ივანიშვილის შეჩერებას მიიტაცოს სახელმწიფო. დღეს სწორედ ჩვენი გზავნილი ევროპის პარლამენტში არის შემდეგი, რომ არ უნდა დაისაჯოს ქართველი ხალხი, რა თქმა უნდა, ბიძინა ივანიშვილის მიერ არჩეული კურსის გამო, პოლიტიკური კურსის გამო და ამიტომ ევროპარლამენტმა უნდა გააგზავნოს გზავნილი, რომელიც ერთის მხრივ ხარს დაუჭერს ქართველი ხალხის დემოკრატიულ და ევროპულ არჩევანს და მეორეს მხრივ ძალიან მკაცრ გაფრთხილებას და შესაბამისად პოტენციურად ზეგავლენას მოახდენს დღევანდელი ხელისუფლების და ბიძინა ივანიშვილის მიერ გატარებულ პოლიტიკურ ხაზზე. ბიძინა ივანიშვილი ქვეყანას ჯერ პრემიერის თანამდებობიდან ოფიციალურად მართავდა, შემდეგ კი არაფორმალურად, როგორც ქართული ოცნების თავმჯდომარე. ხელისუფლებაში მოსვლის პირველი დღიდან კი რუსეთთან ურთიერთობის დალაგებას ცდილობს. ქვეყანასთან, რომელსაც საქართველოს ტერიტორიების 20% აქვს ოკუპირებული. ასე ეხმაურება საქართველოში მიმდინარე პროცესებს გავლენიანი ამერიკული გამოცემა Washington Post-ი. გამოცემა ვარაუდობს, რომ ოლიგარქმა ქვეყანაში კრემლის სცენარის დანერგვა დაიწყო. ამის მაგალითებად კი დასახელებულია კრიტიკული მედიის მიტაცება, პოლიტიკური ოპონენტების დევნა და რაც მთავარია პრორუსული პარტიების მხარდაჭერა. კიდევ ერთ მაგალითად კი დასახელებულია ასევე გიორგი გახარიას პრემიერ-მინისტრად დანიშნა, რომელიც 2013 წლამდე რუსეთის მოქალაქე იყო. სტატიის ავტორი ამბობს, რომ საქართველოს როგორც ლიბერალური დემოკრატიის მომავალი დღეს საფრთხის წინაშეა, საქართველო კი ამერიკის შეერთებული შტატების ძლიერი მოკავშირეა, ნათქვამია გამოცემაში და ახლა გადამწყვეტია, რომ დასავლელმა პარტნიორებმა შეინარჩუნონ ზეწოლა ბიძინა ივანიშვილზე. მოსამართლეების კლანს და იუსტიციის საბჭოს კი უზენაესი სასამართლოს მოსამართლე ბესი კალავიძე ამხელს ამჯერად და პირდაპირ ამბობს, რომ სასამართლო დღეს კლანურ მაფიოზური პრინციპით იმართება, სადაც მთავარი არასამართალი და კანონი, არამედ კლანის ერთგულება და ანგარებაა. კალავიძის ხმაურიანი განცხადება, რომელიც მან საჯაროდ სოციალურ ქსელში გააკეთა, გახდა ხმაურიანი დაპირისპირებისა და განცხადებების მიზეზი თავად იუსტიციის საბჭოს ხდომაზე. დეტალებით ანა ბუავა გამოდის კავშირზე მთავარ სტუდიასთან.
ნეპოტიზმი, პირადი კონტაქტები, ფამილიარობა და ჩაწყობა ეს ის სიტყვებია, რაზეც უზენაესი სასამართლოს მოქმედი მოსამართლე მის მიერ გამოქვეყნებულ Facebook პოსტში წერს. ბესარიონ ალავიძე საუბრობს იმაზე, რომ რამდენიმე დღის წინ, როდესაც იუსტიციის უმაღლესი საბჭო იუსტიციის სკოლის მსმენელებს არჩევდა 25 ნოემბერს, მათ შეარჩიეს კლანის წევრები. ბესარიონ ალავიძე ღია წერს თავის მიერ გამოქვეყნებულ პოსტში, რომ კლანური მმართველობა კვლავ გრძელდება სასამართლოს სისტემაში და ისინი ნიშნავენ ადამიანებს ნათესაური ნიშნით. ამ განცხადებას და ბესარიონ ალავიძის საკმაოდ ხმაურიან და სკანდალურ პოსტს მალევე გამოეხმაურა იუსტიციის საბჭოს არამოსამართლე წევრი ანა დოლიძე და ის აცხადებს, რომ უკვე ღია ბრძოლა მიმდინარეობს კლანის წინააღმდეგ. იშვიათი შემთხვევაა საკმაოდ, როდესაც მოსამართლეები ასე ღიად უპირისპირდებიან კლანს და ანა დოლიძე აცხადებს, რომ იუსტიციის სკოლაში ინიშნებიან ადამიანები, რომლებიც არიან ნათესაური ნიშნით შერჩეულნი ამ კლანის მიმართ და იუსტიციის საბჭოც სწორედ ასეთ ადამიანებს უჭერს მხარს. ბრძოლა უზენაესი სასამართლოს დაკავებისათვის გადმოვიდა უკვე ღია ასპარესზე და ამ ბრძოლაში მოქმედი მოსამართლე პირდაპირ კრიტიკულად დაუპირისპირდა კლანს, რომელიც აკონტროლებს იუსტიციის საბჭოს. მოქმედი უმაღლესი რანგის მოსამართლე ადასტურებს, რომ არსებობს უდიდესი დაძაბულობა უზენაეს სასამართლოს მოქმედ მოსამართლეებსა და იმ კლანს შორის, რომელსაც სურს დაისაკუთროს უზენაესი სასამართლო. აუცილებელია, რა თქმა უნდა, მხარდაჭერა გამოეცხადოს ბესარიონ ალავიძეს. რაც შეეხება იუსტიციის უმაღლესი საბჭოს სხდომას, ამ წუთებში სხდომაზე უზენაესი სასამართლოს უვადოდ დასანიშნ მოსამართლეს ლევან თევზაძეს უსმენენ. ლევან თევზაძე საკმაოდ ცნობილია, რადგან წინა შესარჩევი ეტაპიდან ის ცნობილი იყო როგორც ნეპოტისტური კავშირებით. ის არის ირაკლი შენგელიას ცოლის ძმა, რის გამოც წინა კონკურსზე მან მისი კანდიდატურა მოხსნა. საკმაოდ ხმაურიანი იყო წინა ეტაპიც, თუმცა ამჯერად ლევან თევზაძე მისი კანდიდატურა კვლავ დააყენა. არამოსამართლე წევრები აცხადებენ, რომ ეს წინასწარ დადგმული სპექტაკლი არის და ეს გათამაშებული სცენარია ერთგვარი იმისთვის, რომ ნაკლები ხმაური მოყვეს ლევან თევზაძის არჩევას უზენაესი სასამართლოს უვადო მოსამართლის პოსტზე. მე შეგახსენებთ, რომ ეს ამ კანდიდატურის განხილვა მას შემდეგ მოხდა, რაც უზენაეს სასამართლოში კიდევ ერთი ვაკანტური პოზიცია გაჩნდა. მოსამართლეები არიან შენგელიაც და ლევან თევზაძეს. ორივეს ძალიან კარგად უნდა ცოდნო და რას ნიშნავს ინტერესთან კონფლიქტი. დარწმუნებული ვარ, ძალიან კარგად იცოდნენ, რომ ამას მოყვებოდა კრიტიკა, თუმცა მაინც მიდიოდნენ ამაზე, იმიტომ რომ მთავარი მიზანი და მთავარი პრინციპული საკითხი მათთვის იყო ლევან თევზაძის გაყვანა კანდიდატურად, შემდეგ უკვე პარლამენტი რა გადაწყვეტილებას მიიღებდა, ალბათ ეს უკვე სხვა საკითხია, მაგრამ ამ ეტაპისთვის საბჭოს ფარგლებში მთავარი იყო მათთვის, რომ როგორმე საბოლოო სიაში იგი მოხვედრილიყო. დიახ, ლევან თევზაძის შემდეგ იუსტიციის უმაღლესი საბჭო უკვე თამარ ოქროპირიძეს მოусმეს. მე მაყურებელს ვეტყვი, რომ უზენაეს სასამართლოს ერთ-ერთ მოსამართლეს ვასინ როინიშვილს უფლებამოსილების ვადა 18 დეკემბერს ეწურება, რის შემდეგაც უკვე მისი პოსტი ერთ-ერთმა მოსამართლემ უნდა დაიკავოს. ეს ანაბუავა იყო. 20 ივნისს შინაგან საქმეთა სამინისტრომ ძირითადად გამოიყენა უკანონო და არაპროპორციული ძალა. ასევე სამართალდარღვევით დაიწყო აქციის მონაწილეთა მიმართულებით რეზინის ტყუების სროლა და დოკუმენტურად დასტურდება ისიც, რომ სამართალდამცველები რეზინის ტყუებს ახლო მანძილიდან და სასიცოცხლო ორგანოების მიმართულებით ისროდნენ. ასეთია ახალგაზრდა იურისტთა დასკვნა რამდენიმე თვიანი მუშაობის შემდეგ. ნინო გაზდელიანი გვერდება ახლა დეტალებით პირდაპირ ეთერში. ნინო, კიდევ რა მიგნებები და ფაქტები მოხვდა საიას ანგარიში? ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის შეფასებით 20 ივნისს შინაგან საქმეთა სამინისტრომ ვერ მოახერხა დაძაბული ვითარების სათანადოდ მართვა. მან ასევე არ გამოიყენა ქუჩაში გამოსულ ხალხთან კომუნიკაციისა და მოლაპარაკების შესაძლებლობა, რის გამოც უკვე კითხვის ნიშნის ქვეშ დგება, რამდენად კანონიერად იყო გამოყენებული ძალა მშვიდობიანი მომიტინგეების წინააღმდეგ.
ორგანიზაციაში მიაჩნიათ, რომ ძალა იყო არაპროპორციული და ასევე ფიქრობენ, რომ მაშინ, როდესაც გამოიყენეს ცრემლდენი გაზი, აღარ საჭიროებდა რეზინის ტყვიების გამოყენება, აღარ იყო აუცილებელი და ამ შემთხვევაშიც იკვეთება უკანონო ქმედებები. ისინი საუბრობენ ასევე, რომ ეს შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლები ფაქტობრივად არ კოორდინირებულად არ მოქმედებდნენ და ეს დასტურდება მათი ჩვენებებიდანაც, ვინაიდან ისინი ამბობენ, რომ მათ მიიღეს ინდივიდუალური გადაწყვეტილებები, როდესაც გამოიყენეს რეზინის ტყვიები, ასევე ფიქრობენ საიაში, რომ არ იყო დაცული დისტანცია, სუმცირე 20 მეტრიანი, რის გამოც არაერთი ადამიანი დაშავდა. ყურადღება გამახვილებული არის ასევე დაკავებებზეც, მათ შორის ჟურნალისტების წინააღმდეგ ძალის გამოყენებაზე და იმ ფაქტებზე, რომ მათ ხელი შეეშალათ საქმიანობაში, ანგარიში, რომელზეც დაახლოებით რამდენიმე თვე მუშაობდნენ, კონკრეტულ რეკომენდაციებსაც მოიცავს, მათ შორის შინაგან საქმეთა სამინისტროს, პროკურატურისა და სასამართლოს მისამართით. სამინისტროს სრულად არ ჰქონდა გამოყენებული კომუნიკაციის ყველა საშუალება, მაშინ როდესაც არ იყო ამოწურული დიალოგის შესაძლებლობა, მაშინ როდესაც შესაძლოა ეს პროცესი დაგვიანებით იყო მცდელობა დაწყების ამ კომუნიკაციის და დიალოგისაც, ხადია ეს დიდი კითხვის ნიშანს აჩენს ლეგიტიმურობის თვალსაზრისით. კიდევ უფრო მნიშვნელოვანი და პრინციპული საკითხი, რომელიც უკავშირდება პროპორციულობას და თქვენ ანგარიშში ნახავთ არაერთ შეფასებას და არაერთ მოსაზრებას, როდესაც თავად ჩარევასთან დაკავშირებით, იმ საშუალებების გამოყენებასთან დაკავშირებით სერიოზული გამოწვევა არის პროპორციულობის ნაწილში. რეზინის ტყუის გამოყენება უნდა მოხდეს დანაყოფის ხელმძღვანელის მითითებით, მათ შორის მაშინაც კი, როცა პოლიციელი სიცოცხლეს და ჯანმრთელობას ემუქრება საფრთხე. თუმცა ამ ინტერვიუს შედეგად გაირკვა ის, რომ უშუალოდ დანაყოფის ხელმძღვანელმა, ასე ვთქვათ, პოსტფაქტუმ გაიგო ის, ასე წერს ის თავის ახსნა განმარტებაში, რომ პოსტფაქტუმ გაიგო ის, რომ პოლიციელები იყენებდნენ რეზინის ტყუებს და რეზინის ტყუების გამოყენებასთან დაკავშირებით კონკრეტული მითითება არ ყოფილა, რაც ცხადია არის შინაგან საქმეთა მინისტრის ამ კონკრეტული ბრძანების, ეს არის ნომერი 1000 მეორე ბრძანება დარღვევა. იმავდროულად ეს ბრძანება განსაზღვრავს იმას, თუ როგორ უნდა მოხდეს რეზინის ტყუის გამოყენება. დაკავების პროცესი და დაკავების შემდგომ არასათანადო მოპყრობა, მათ შორის ჟურნალისტებთან მიმართებით, ასევე მასობრივად განხორციელდა ადმინისტრაციული წესით დაკავება და ამ პროცესშიც უამრავი დარღვევა აღმოვაჩინეთ და როგორც მიმდინარეობდა ამ საქმეების განხილვა, ეს ყველასთვის უკვე ცნობილია, რომ რა ფაქტებიც ჩვენ აღმოვაჩინეთ და შევისწავლეთ, ძალსახად დგინდება, რომ ჟურნალისტების მიმართაც იყო გამოყენებული ძალა, რომლის გამოყენების არც საჭიროება და არც საფუძველი არ არსებობდა. გარდა ამისა, ზოგიერთ ჟურნალისტს შეეშალა ხელი პროფესიული საქმიანობის განხორციელებაშიც და ასევე ერთ-ერთი ჟურნალისტი იყო თავისუფლება აღკვეთილიც, რაც სერიოზულ კითხვებს ბადებს. დაკარგული თვალის მიღმა, ასე ქვია ანგარიშს, სადაც 20-21 ივნისის მოვლენები სამართლებრივად არის შეფასებული. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის წარმომადგენელთა აზრით, მაშინ როდესაც სულ მცირე 250 ადამიანამდე დაშავდა, დაზარალებული სტატუსს ატარებს მხოლოდ 7 და მიაჩნიათ, რომ ესეც არ არის ასევე სამართლიანი დამოკიდებულება. ამ ანგარიშს შესაბამის უწყებებს, მათ შორის შინაგან საქმეთა სამინისტროსაც გადაუგზავნის საია და ისინი რეაგირებას მოითხოვენ ამ ანგარიშში მოხვედრილ სამართლებრივ დარღვევის ფაქტებზე. ნინო გაზდელიანი საუბრობდა საიას ანგარიშის შესახებ, რომელიც 20 ივნისის მოვლენებთან დაკავშირებით მომზადდა. კუბას ანიკიძე და ვალერი გელბახიანი მიხელ სააკაშვილთან გამართული შეხვედრის დეტალებზე საუბრობენ და საჯარო განმარტებებს აკეთებენ. როგორც ისინი ამბობენ, მიხელ სააკაშვილის დაბრუნება საქართველოში ქვეყანას სჭირდება, მიუხედავად წარსული წყენისა თუ შეცდომებისა. პოლიტიკოსების განმარტებით, ახლა საჭიროა ოპოზიციის საყოველთაო გაერთიანება ბიძინა ივანიშვილის წინააღმდეგ, რათა ის ხელისუფლებას მშვიდობიანად ჩამოცილდეს. ორი სურვილი იყო აქ შეხვედრის ეს გამოიწვია ქვეყანას შექმნილმა ვითარებამ. ძალიან მარტივად, რომ ვთქვათ, ქვეყანა არის ძალიან მძიმე დღეში ყავს ელემენტარულად უვიცი, უციგნური ხელისუფლება, არაკომპეტენტური ხელისუფლება. შემდეგ რეალობამ განსაზღვრა ესა, იმიტომ რომ მიხეილ სააკაშვილი მოგწონს ვინმეს, არ მოგწონს, გვიყვარს, ბძულს. მიხეილ სააკაშვილი არის ჩემი შეფასებით და მგონია, რომ ჭეშმარიტებიდან შორს არ არის ჩემი შეფასება. მიხეილ სააკაშვილი არის ყველაზე გავლენიანი პოლიტიკოსი საქართველოს შიგნით და მის ფარგლებს გარეთ. ჩავთვალე, რომ
ის ნარატივი, რასაც 7 წელია ნერგავს ბიძინა ივანიშვილი, რომ სააკაშვილი არ უნდა მობრუნდეს, ნაცები თუ მობრუნდნენ, მეორედ მოსვლა დაიწყება საქართველოს, დაესხმება ყველა მეზობელი, გადავშენდებით, გავნადგურდებით, ეს რა თქმა უნდა უკვე ამაზრზენი არის და ამორალური არის და ანაქრონიზმიც არის უკვე. გარკვეული ჩამორჩენილობის ნიშანთვისებასაც ატარებს და როცა ხელისუფლება და სახელისუფლება პროპაგანდა ამბობს ამას, ეს ადასტურებს ერთ რამეს, რომ ხელისუფლებას აქვს არასრულფასოვნების კომპლექსი. ძალიან ბევრი რამე მაქვს ნანახი, ასეთი პროცესები, როგორ ვითარდება და რა შეიძლება შედეგში მოიტანოს ამან, აქედან გამომდინარე ყველამ უნდა მიიღოს თავისი წვლილი იმაში, რომ გარკვეულ კანონზომიერ, ასე ვთქვათ, რეგულაციას დაექვემდებაროს მიმდინარე მოვლენები. მათ შორის ერთ-ერთი მთავარი ფიგურანტი, ასე ვთქვათ, ამ პროცესში გარდა ბიძინა ივანიშვილისა არის მიხეილ სააკაშვილი. მიხეილ სააკაშვილის დევნილობაში ყოფნა არ ნიშნავს იმას, რომ მარტოა მას კავშირი აქვს არა მარტო გარე სამყაროსთან, არამედ ყავს ყველაზე ძლიერი ოპოზიციური პარტია საქართველოში, რომლის მოქმედებას შეიძლება ითქვას, რომ შეუძლია შეცვალოს ვითარება, გაავარესოს, დაძაბოს, დააპირისპიროს და ასე შემდეგ. ამიტომ ერთ-ერთი ამოცანა ჩვენი ვიზიტის სააკაშვილთან, ერთ-ერთი მე არ ვამბობ უმთავრესი, იყო ის, რომ მასთან ესაუბრა არა მის ჩინოვნიკ პარტიულ, ასე ვთქვათ, წარმომადგენლებს, არამედ ქართული ხალხის წარმომადგენლებს. დღეიდან 2020 წლის ივნისამდე საქართველოს ევროპის საბჭოს მინისტრთა კომიტეტის თავმჯდომარე ქვეყანაა. თავმჯდომარეობას საქართველოს დღეს სტრასბურგში საფრანგეთისგან საზეიმოდ გადმოიბარებს. ქართულ მხარეს ევროპის საბჭოს თავმჯდომარეობის სიმბოლური გასაღებიც გადაეცემა. თავმჯდომარეობის გადმოცემის შემდეგ კი საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრი ევროპის საბჭოს მინისტრთა მოადგილეების კომიტეტს სიტყვით მიმართავს და საქართველოს თავმჯდომარეობის პრიორიტეტებს გააცნობს. მათ შორის არის ადამიანის უფლებები და გარემოს დაცვა, სამოქალაქო ჩართულობა გადაწყვეტილების მიღების პროცესში, ბავშვზე ორიენტირებული მართლმსაჯულება და დემოკრატიის გაძლიერება განათლების, კულტურისა და ახალგაზრდების ჩართულობით. თავმჯდომარეობის 6 თვის განმავლობაში საქართველოს ევროპის საბჭოს ფარგლებში 20-მდე სხვადასხვა ღონისძიებას გაუწევს ორგანიზებას. ჩვენ როგორც თავმჯდომარე ქვეყანამ გავაგრძელოთ ის რეფორმები, რომელიც აქტუალურია ამ ორგანიზაციისთვის. ბუნებრივია ჩვენ იმ ინიციატივის ფარგლებში რა ინიციატივებიც გავაჟღერეთ, ვიქნებით თანმიმდევრული. ეს ინიციატივები მომდინარეობს იმ მიმდინარე საკითხებიდან, რომელიც აქტუალურია ამ ორგანიზაციისთვის, მათ შორის ისეთი როგორიც არის ადამიანის უფლებები და გარემოს დაცვა, ასევე სამოქალაქო ჩართულობა გადაწყვეტილების მიღების პროცესში, ბავშვზე ორიენტირებული მართლმსაჯულება, ასევე დემოკრატიის განვითარება, კულტურის, ახალგაზრდობის ჩართულობით ეს მიმართულებები იქნება ჩვენთვის პრიორიტეტული. ზეწოლა გავრილოვის მძევლებზე და სქემა, რომლითაც ხელისუფლება ოპოზიციის ლიდერების მრავალი წლით ციხეში გაშვებას გეგმავდა. 20 ივნისის საქმეზე დაკავებულების პროცესი არსებითი განხილვის ეტაპზე გადადის. დღეს სასამართლოს წინაშე ჩვენება ზურაბ ბუდაღაშვილმა მისცა, ვიცით თქმითაც, მასთან საკანში სამოქალაქო ტანსაცმელში გადაცმული პირები მივიდნენ და უთხრეს, რომ თუ ხელს არ დაადებდა ნიკამელიას, ირაკლი ოქრუაშვილს და გიგი უგულავას, ვის ოჯახს პრობლემებს შეუფლიდნენ. ამ შეხვედრიდან რამდენიმე დღის შემდეგ კი ბუდაღაშვილის ძმა, მისი თქმით, გამოგონილი ბრალდებით დააკავეს. ბრალდების ხარეს, როგორც ჩვევია, ამ სისხლის სამართლის საქმეზე წარმოადგენს მოწმეებს, რომლებსაც პრინციპში არანაირი შემთხვევლობა უშუალოდ ჩემი დაცვის ყოფის ბრალდებასთან არ აქვს. მოვისმენთ ეს ფორმალურად, ასევე დავკითხავთ იმ გარემოებების შესახებ, რაც მათთვის არის ცნობილი, მაგრამ აქვე შემიძლია კიდევ ერთხელ განმარტო, რომ ამ ბიჭების ბრალდებასთან, თამლიანის, ბუდაღაშვილის, ალბათ სხვებისაც ბრალდებასთან კავშირი მათ არ აქვს და ვერ დაადასტურებენ მათ საწინააღმდეგოდ ვერაფერს. რა თქმა უნდა, ეს ადამიანები არიან კლასიკური პოლიტპატიმრები და თუ ივანიშვილის სასამართლო არა, სამართლიანი სასამართლო მაინც ძალიან მალე გამოუშვებს მათ თავისუფლებაზე, ხოლო მათი გამოკეტვა ბიძინა ივანიშვილს არ უშველის თავის გადარჩენაში, მისი რეჟიმი დასრულებულია, რამდენი პოლიტპატიმარიც არ უნდა ყავდეს დღეს ივანიშვილს ან ხვალ. როგორც ამ ადამიანებს არ ეშინიათ ამ პატიმრობის, ისე არ ეშინიათ სხვებს, რომლებიც იბრძვიან თავისუფლებისთვის.
ექიმების სამედიცინო დაწესებულებებისა და დარგობრივი ასოციაციების წარმომადგენლები ჯანდაცვის სამინისტროს მიერ დაწესებულ შეზღუდვებს აპროტესტებენ. საუბარია რეფორმის ფარგლებში შემუშავებულ რეგულაციაზე, რომლებიც კლინიკებს ჩარჩოებში აქცევს. ადგენს მომსახურების საერთო ფასს. საუბარია კლინიკებზე, რომლებიც საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამაში მონაწილეობენ. კლინიკების ხელმძღვანელები და ასოციაციების პრეზიდენტები ამბობენ, რომ გაწერილი თანხებით კლინიკები ვერ იმუშავებენ ეს ან მომსახურების გაუარესებას, ან კლინიკების გაკოტრებას გამოიწვევს. ის ახალი ტარიფები, რომლებიც ჩვენ დაგვიდგინა 520 დადგენილებით ჯანდაცვის სამინისტრომ, არათუ ვერ უზრუნველყოფს მაღალი ხარისხით მიწოდებას. უმეტეს შემთხვევაში საერთოდ შეუძლებას ხდის ნებისმიერი სიცოცხლისთვის, სიცოცხლის გადამრჩენის სერვისების მიწოდებასაც კი. ის ძველი ტარიფიც ვერ უძლებდა ამ ინფლაციას, ხოლო ახალი ტარიფით საერთოდ შეუძლებელი ხდება ამ პროცედურების ჩატარება. დღეს არის 440 ლარი, რომელიც დღევანდელი კალკულაციით არის $138. ეს ტარიფი მოიცავს როგორც უშუალოდ ავადმყოფის მკურნალობას, კრიტიკულ ავადმყოფის მდგომარეობა, როცა არის კრიტიკული, ეს არის მესამე დონის რეანიმაცია. ასევე არაპირდაპირ ხარჯს, ასევე პერსონალის ხელფასს და ასევე მოგებას და ყველაფერს. პაციენტები ვერ იღებენ იმ სერვისს, რომელიც შესაბამისად მათი დაავადებების სამკურნალოდ არის საჭირო და ამას ერთვის კიდე ის ფინანსური ზარალი, რასაც კლინიკები უკვე იღებენ ამ სქემის მიხედვით. ანუ ასეთ შემთხვევაში არის რისკი იმისა, რომ პაციენტები უბრალოდ ვეღარ მიიღებენ იმ სერვისებს, რომელიც მათ ჭირდებათ კლინიკებისათვის მიმართვის დროს. დედაქალაქის მერია კომპანია თბილისის მიკროავტობუსთან მოლაპარაკებებს იწყებს, რათა ამ უკანასკნელმა 2020 წლიდან ეგრეთ წოდებული ყვითელი მიკროავტობუსები ახალი მოდელებით ჩაანაცვლოს. კახაკალაძემ დღეს მის ხელქვეითებს ორკვირიანი ვადა მისცა და დაავალა, რომ კერძო კომპანიასთან მოლაპარაკება აწარმოონ და კონკრეტული გეგმაც წარმოადგინონ. დეტალებით ნათია ქოხოსაძე გვერდება ახლა პირდაპირ ეთერში. ნათია, უფრო კონკრეტულად რა გეგმა აქვს თბილისის მერიას ყვითელი მიკროავტობუსების ჩასანაცვლებლად? დიახ მიშა, თბილისის მთავრობის ხდომაზე დედაქალაქის მერმა კახაკალაძემ მთავარი აქცენტი მიკროავტობუსების პრობლემაზე გააკეთა. უფრო კონკრეტულად მან თბილისში არსებული მიკროავტობუსების სავალალო მდგომარეობაზე ისაუბრა და შეიძლება ითქვას, რომ წითელი ბარათი აჩვენა სატრანსპორტო კომპანიას. კახაკალაძემ ვიცემერს ირაკლი ხმალაძეს ორკვირიანი ვადა მისცა იმისათვის, რომ მან მოლაპარაკებები აწარმოოს სატრანსპორტო კომპანიასთან და 2020 წლიდან სრულად განახლდეს თბილისში არსებული მიკროავტობუსები. შეგახსენებთ, რომ თბილისში დღეისათვის 1500 მიკროავტობუსი არსებობს, თუმცა რაოდენობასთან დაკავშირებით ირაკლი ხმალაძეს ზუსტი განმარტება არ გაუკეთებია, შესაძლებელია მიკროავტობუსების რაოდენობა შემცირდეს კიდეც. როდესაც ხედავ ქალაქში როდესაც მიკროავტობუსები გადაადგილდება ამ მდგომარეობაში, გამონაბოლქვის თვალსაზრისით ზოგ საერთოდ ძირი აქვს გავარდნილი და არ ვიცი, რა ამძიმე მდგომარეობაშია. ამიტომ მე არ ვაპირებ კიდევ რამოდენიმე წელი ველოდოთ ჩვენ თუ როდის მოხდება ამ ავტობუსების ჩანაცვლება, განახლება. მინდა დავავალო ვიცემერს ბატონ ირაკლის, რაც შეიძლება ძალიან სწრაფად, 2 კვირის განმავლობაში აქტიური კომუნიკაცია შესაბამის კომპანიასთან, თქვენ იცით რომ ეს არის კერძო კომპანიის საკუთრება და ჯერ კიდევ წინა ხელისუფლების პირობებში მოხდა ხელშეკრულების გაფორმება, რომელიც თუ არ ვცდები 2030 წლამდე არის ხელშეკრულება. დაიწყეთ მოლაპარაკება და რაც შეიძლება ძალიან სწრაფად დაიწყოს მიკროავტობუსების ჩანაცვლების პროცესი. მეორად მიკროავტობუსების შემოყვანას არავინ არ აპირებს და რაც შეეხება ფინანსურ საკითხებს, რა თქმა უნდა, ეს იქნება მთავარი განხილვის საგანი, როდესაც მე ამ კომპანიასთან შეხვედრებს გამართავ. 2 წლის განმავლობაში არ გვისაუბრია ჩვენ მიკროავტობუსებთან დაკავშირებით. მიუხედავად იმისა, რომ პირადად მეც მაქვს მოქალაქეებთან კომუნიკაცია, სხვადასხვა მეთოდებით და სხვადასხვა საშუალებებით, ყველა აფიქსირებს უკმაყოფილებას მიკროავტობუსებთან დაკავშირებით. ყველაფერს თავი რო დავანო, აბინძურებენ გარემოს და ამას ჭირდება აუცილებლად ჩანაცვლება. დიახ მიშა, ამ დროისთვის თბილისის საკრებულოსთან შეკრებილნი არიან მოძრაობა გაბედეს წევრები. ისინი მოითხოვენ კახაკალაძესთან შეხვედრას. მოდით ახლა გადავალ ერთ-ერთ წევრთან და უფრო ზუსტად გავიგოთ მათი მოთხოვნების შესახებ. შეიძლება რომ გითხრა უფრო კონკრეტულად რა სიტყვით და რატომ მოხვედით აქ? დღეს
მოძრაობა გაბედეს წევრებმა შევიტყვეთ, რომ კახი კალაძე აქ მართავდა შეხვედრას და მოვედით, რათა შევხვედროდით მას პირადად და გვეთქვა ის, რასაც ფიქრობდით მას. ეს ადამიანი არის ამ ქალაქის სირცხვილი. კაცი, რომელმაც ახალგაზრდებს აჩვენა შუათითი, კაცი, რომელიც არის ქართული ოცნების რუპორი და ყველა იმ სირცხვის, ყველა იმ სიცრუეს, რასაც ოცნებაში იღებენ, გამოდის და აპარავებს და გამოდის და საზოგადოებას ამცნობს, მაგრამ სავარაუდოდ ის გვერდითა შესასვლელიდან გაიპარა, იმიტომ რომ გვეუბნებიან, რომ დატოვაო კახი კალაძემ შენობაო და შიგნითაც არ გვიშვებენ და წინიდანაც არ გამოსულა და სავარაუდოდ ახალგაზრდებთან შეხვედრის გარეშე გვერდითა შესასვლელიდან დატოვა მან საკრებულოს შენობა. თქვენ აკაპირებთ დარჩენას თუ რა გეგმავთ? ჩვენ პროტესტს გავაგრძელებთ. ახლა აქ დარჩენას აზრი არ აქვს გაგვეპარა სამწუხაროდ ამ ქალაქის სამარცხვინო მერი. გავაგრძელებთ, შევაწუხებთ აბსოლუტურად ყველას, ვინ ჩართული იყო იმ სამარცხვინო გადაწყვეტილების მიღებაში, რაც პარლამენტმა მიიღო რამოდენიმე დღის წინ. მადლობა. დიახ, როგორც მოისმინეთ, მოძრაობა გაბედეს წევრები აქ არიან განლაგებულნი, თუმცა დედაქალაქის მერმა სავარაუდოდ გვერდითა შესასვლელიდან დატოვა საკრებულოს შენობა. რაც შეეხება თბილისის საკრებულოს სხდომას, მთავრობის სხდომაზე კიდევ ერთი საკითხი, რამაც გაიჟღერა, ეს იყო მომავალი წლის ბიუჯეტი და დედაქალაქის მერის თქმით 2020 წლის ბიუჯეტის მთავარი მიმართულებები სოციალური ჯანდაცვის და ინფრასტრუქტურის მიმართულებები იქნება. ნატია ქოქოსაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში თბილისის მთავრობის ხდომის შესახებ. დაუწყოეთის ახალი ამბები ალბანეთში მიწისძვრის შედეგად 20 ადამიანი დაიღუპა, 600-ზე მეტი მძიმედ დაშავდა. სამძებრო სამუშაოები ამ დრომდე გრძელდება და არაა გამორიცხული დაღუპულთა რაოდენობა კიდევ გაიზარდოს. ქალაქ ტირანასთან მომხდარი 6.5 მაგნიტუდის სიმძლავრის მიწისძვრამ ქალაქის ინფრასტრუქტურა მნიშვნელოვნად დააზიანა. ალბანელ კოლეგებს დახმარებას უწევენ იტალიელი, გერმანელი და თურქი მაშველები. კალიფორნიაში ხანძარი კი ისევ მძვინვარებს. სანტა-კლარას მხარეში ცეცხლმა ქალაქის მნიშვნელოვან ნაწილს შეუტია. სამაშველო სამსახურის გადაწყვეტილებით ხანძრის ეპიცენტრიდან 2000-ზე მეტი ადამიანის ევაკუაცია განხორციელდა. მეხანძრეები ცეცხლს ძლიერი ქარის გამო ვერ აქრობენ. ბოლო 2 თვის განმავლობაში კი ხანძარმა კალიფორნიის შტატში ათეულობით ადამიანი იმსხვერპლა, 250-ზე მეტი საცხოვრებელი სახლი დაიწვა, განადგურებულია 100 ჰექტარი ტყე. კონგოში მეწყერს 29 ადამიანი ემსხვერპლა ქალაქ კინშასაში. გადაუღებელი წვიმების შედეგად ჩამოწოლილმა მეწყერმა 300 სახლი მთლიანად მოიყოლა, ხოლო ათეულობით დაანგრია. მეწყერის განმეორების საშიშროების გამო მოსახლეობის ნაწილის ევაკუაცია ამ დრომდე მიმდინარეობს. მთავრობამ დაზარალებულთა დასახმარებლად სამხედრო ძალების მობილიზაცია გამოაცხადა. კონგოს რესპუბლიკაში 2019 წელს მომხდარი მეორე მეწყერია, ეს უკვე მასშტაბური იანვარში მსგავს კატასტროფას 50 ადამიანი შეეწირა. საუკუნის ძარცვა გერმანიაში მძარცველებმა დრეზდენის მუზეუმიდან $1 მილიარდი ანტიკვარები მოიპარეს. მოპარულ ნივთებს შორის არის ბრილიანტის, საფირონისა და ზურმუხტის თვლების 3 ნაკრები. ასევე იშვიათი ფერწერული ტილოები, ბრილიანტის თვლებით მოწყობილი ხმალი და ქარქაში. დრეზდენის მწვანე საცავი საქსონის უკანასკნელი მმართველის ავგუსტუსის მიერ მე-18 საუკუნეშია დაარსებული. მეორე მსოფლიო ომის დროს ის საბჭოთა არმიამ გაიტაცა და გერმანიაში მხოლოდ 50-იანი წლების მიწურულს დააბრუნეს. რუსეთის სპორტი დიდი საფრთხის წინაშე. ქვეყანამ კვლავ ვერ დააკმაყოფილა საერთაშორისო ანტისადემპინგო კომიტეტის მოთხოვნები, რაც შესაძლოა ქვეყანას ძალიან ძვირი დაუჯდეს. საუბარია ყველა საერთაშორისო ტურნირიდან 4 წლიან დისკვალიფიკაციაზე. მოსკოვის ანტიდოპინგური ლაბორატორიის მონაცემთა ბაზაში უცხოელმა ექსპერტებმა გაყალბების კვალი აღმოაჩინეს, რაც სრულიად გამიზნულ მანიპულაციას წარმოადგენს. მიზანი კი როგორც ჩანს ერთადერთი იყო რუსი სპორტსმენების დადებითი დოპინგ ტესტების შედეგების დამალვა. დასავლური მედია წერს იმაზეც, რომ ამ მანიპულაციის შედეგების შესახებ პირადად იყო ინფორმირებული რუსეთის პრეზიდენტი ვლადიმერ პუტინიც. მორაგბე მამუკა გორგოძე მატჩში მძიმე ტრამვას გადაურჩა. ჩელენჯ ჯგუფის მატჩში საფრანგეთის ტულონმა უელსის სკარლეტს უმასპინძლა და მინიმალური სხვაობით 17-16 დაამარცხა. გორგოძემ ტრამვა 42 წუთზე მიიღო უელსური კლუბის ფიჯელი მეორე ხაზელი ტევიტა რატუვა ქართველ მორაგბეს შეეჯახა, რის გამოც წითელი ბარათითაც დაისაჯა. რატუვამ გორგოძეს სახეში მხარი ჩაარტყა, რის შემდეგ ქართველი მორაგბე რამდენიმე წუთი წამოდგომას ვერ ახერხებდა. მიუხედავად ექიმების თხოვნისა, გორგოძემ თამაშის გაგრძელება მაინც მოახერხა და მხოლოდ 70 წუთზე გამოწვევს.
ასეთი იყო მთავარი ამბები ამ დროისთვის, ჩვენ პირდაპირ ეთერში 3 საათზე დაბრუნდებით.